დილამშვიდობისა კიდევ ერთხელ და აი უკვე ლევანთან ერთად ვარ, დილამშვიდობისა ლევან. ეს გახლავთ DJ რემბო, ვინც არ იცნობთ, ლევან მდინარაძე. როგორ ხარ? მე მშვენივრად, ახალი გაღვიძებული ცოტა მიჭირს ესე საუბარი. თუმცა მშვენიერ ჰანგებზე იღვიძებ, როგორც მესმის. გვანახე, საიდან იწყება შენი დილა? საიდან იწყება ჩემი დილა? ნუ საძინებლიდან იწყება და მერე გადადის სამზარეულოში და მერე გადმოდის აქ. წავედით საძინებელში, გავიაროთ მთელი ეს გზა. აქ ბევრი ხალხი არ შემყავს ხოლმე, მაგრამ ეს არის ჩემი ოთახი. ნამდვილად ეს არის ჩემი საძინებელი ლოგინი, მე უბალიშოდ ძინავს და გითხრათ, რომ ძალიან ჯანსაღი ცხოვრებით ვცხოვრობ სულ და ნუ ესეც ერთ-ერთი შემოდგენი ნაწილია. მე არ ველოდი შენ ესეთ ოთახს. ეს ფერი შენ თვითონ გადაწყვიტე? კი, ეს ჩემი საყვარელი ფერია. პირადად ყველა ფერი არის ჩემი არჩეული. ყველაფერი არის. მთლიან სახლში. მთლიან სახლში. ასევე ჩემი საძინებელიც განსაკუთრებით, ანუ რაც მე მეხება, ყველაფერს ვრჩევ მე და ყველაფერს ვყიდულობ და ძირითადად ანუ ჩემი შემოსავლის ძირითადი ნაწილი იხარჯება ამაში. დილით რო ვიღვიძებ, ნუ ჩემი მაგნიტოფონი, ჩემი პატარა. დილით რო ვდგები, ნუ ვიღვიძებ. მაგრამ აი რო ავდგები აქ, ჩავრთავ, ნუ ესე ზომბივი დავდგები ამ სარკეს და You can't touch this. You can't touch this. You can't touch this. ეს გარდერობია ჩემი, სადაც ანუ ბევრი საროჩკები მაქვს, საროჩკას არ ქვია პერანგი. პერანგი. ხო, ანუ ბევრი სხვადასხვა პერანგები, როგორც პიჯაკები ძალიან მიყვარს, მაქვს ძალიან ბევრი პიჯაკი, ნაცრისფერი, შავი, ლურჯი, თეთრი. შემდეგ საით არის შენი დილის გაგრძელება? დილის გაგრძელება. აქე დედაჩემი ეხლა რაღაცებს აკეთებს. უი, დედა ტრიალებს სამზარეულოში. წამოვბრძანდით. აი დილა შეგვიძლია, დილა იწყება ჩემი ეს. ეს არის გერკულესი. რომელსაც მე ვჭამ, პროსტა პირდაპირ უბრალოდ ისე ვერ ვჭამ, რომ აი რაღაცა ანუ მაინც გემოს ამბავში მაინც ვერ მივეჩვენ, იმიტომ რამდენი წელია და ყოველთვის ვუკეთებ მურაბას სხვადასხვა გემოვნებით რა. არასდროს არ ვიწყებ დილას ყავით, სიგარეტით, განსაკუთრებით სიგარეტს არ ვეწევი. სიგარეტს არ ვეწევი. პირველი როცა ვდგები, ეს არის დაყენებული წყალი, რომელსაც ვსვამ. აუ, ვიდეო თამაშები გიყვარს? ხო. Xbox. ხო, ესენი ვიყიდე. თურქეთში ვიყავი ერთხელ, სხვათა შორის. იქ ვიყიდე. თურქეთში ვიყავი იმების საყიდლად რა. შევაგროვე ფული, წავედი, იმიტომ რომ იქ იაფია შედარებით და დიდი არჩევანია. დედა, მოკლედ არ ჩერდება დედა. ხო, დედა არ ჩერდება, ეხა დილითო მოდისო და ეხა ჭაპული, მე ეხა ვერ ვჭამ დილაუთენი ესეთ იმას, მაგრამ აი დედა მოკლედ ესე ხილი დიდი სიამოვნებაა. ხო, ხილს ვჭამ ძალიან ბევრს. ყველაზე მეტად ხილი გიყვარს. ნუ სეზონურად იმაშენებ, ნუ ბანანი. ვაიმე გამარჯობა. მოდი, მოდი ითამაშე, მოდი, თორემ მე ვერ ვთამაშობ. ეს ქალბატონი მოვიდა, დილით ლიმონადს მოგვიტანა. ეს არის ჩემი პატარა დიასახლისი. მოგესალმებით, მიესალმე ნინო. გამარჯობა. მოდი გაკოცო, მოდი. დილაუთენია ცოტა. რამდენი წლის ხარ? რა ქვია შენ? მე ჯერ შვილები არ მყავს, მაგრამ აი პრაქტიკას აი ამაზე ვატარებ. სხვათა შორის ძალიან კარგად ყველაზე მეტად მე მიჯერებს. ფულს რო გაზრდილ ხოლმე რას აკეთებ? ულამაზი ვაგდებ. ხო. თავიდანვე ვსწავლობ, ბავშვობიდან ვსწავლობ ფულის შენახვას, რომ აი ესეთი მხარჯელი არა, იმიტომ რომ გოგოებს გეხერხებათ ხოლმე ხარჯვა. მე შენ რა გასწავლი, ვიღაცა რო დაგარტყამს, რა უნდა გაუკეთო? ძმაში უნდა მიარტყამო. ხო. თავით არ უნდა დაიჩაქო. ჩარტ. ჩვენ გავაღვიძეთ ლევან მდინარაძე, იგივე DJ რემბო. როგორც გითხრათ უკვე შეინარჩუნეთ პოზიტიური ენერგია, თუ არა და უყურეთ მაღვიძებას და ჩვენ შეგიქმნით პოზიტიურ განწყობას.